Magazalmabit, mai jurnalisti, tamu naučite vardat, când urept samhratis caribčas, alkureul, gadet semesc, uris accentim. Soplis meurneu bi sa ministro, samtshe javahetis regionul, mas samartolam, soplis meurneu bași arsebuli probleme bi șeist avlam. Irigația, veterinariat, ekriki simțire, dar sa kmarisi informația. Ra acuene samtuian maculevam. Trestuie soplis meurneu bași regionis masștabit arsebuli probleme bi șe saheb vi sa obrept, cueni gadet semist umrebic iarien, soplis meurneu bi sa ministro, samtshe javahetis regionul, samartolos uprosinana zubașuli, ta asebeb șe. Este mecanizatorul săhalticii servicii centrii sunt martfelic, așa cine călăde magazal mă pite, dar ien didi madlobarom, chiar tu ai nicăde ce mi stăm răbi, calbet unu nana regurtuitit, leva să amitus gan malobașii mi dinare obda, municipalitatea măsșt abit, tita municipalitatea jati să perișerca, te gamoi kitra orietas xutasi cătim, leva mizanii probleme bista, prioritate bisteșt avla, da sevet cu un candidat kitvari concretulat cueni samsa curis să cumiano bisteșt sahepet, rom da pro concretulat rom aguixnat rai co ami martul abit cueni Robert Scansas, Aris Orimi Martuleba, nu pirovet abze, șevist avlet probleme, birata uketesat gamovavlinot prioritate, vimtor samartolos, erterti, eseti punctia aris rom, daigegmos, regionis ganitareba, da șemdgomi prioritate, șemdgomi tlevis ganmaloba, șianu ra gamoi kvetos, rogori midgome bia, saciro, da storet amitom, ikneba garda kitvare bisa, ikneba permerta sa inițiativă grupebi, s-a dat ce un vihilat, s-a dat ce prioritate, s-a dat probleme, s-a dat așa un gomet, a dat așa un gomet, am probleme, s-a dat așa zebi. Esari piroeli mimartuleba, meure mimartuleba, cu inițitrom, s-a dat așa un gomet, s-a dat așa un sacartoloși, arsebobs, s-a ministrul ăsta în arsebuli, s-a soplos a consultație, s-a dat așa un gomet, romlebic, garco ulcilat, garda, s-a dat așa funcție, s-a dat areben, s-a consultație, s-a hurebeps, anul ce webs adzleves, schodas cu dark și tu speroși, am permereps, categorie bis mihedit anutrul, permereps, schod permereps, da, guindoda, rom, camugueulina, rogori, mumsa hureba, urcevniet, permereps, rata, gavam, jobesot, ceni, eseptcot, mumsa hureba, mat mimart, da, am denet ce mușau da kithoari, tu rogori, sahitra, mimartulebit, rogori, sa informațio mi-ți odebit, se odcă, urcevniat, permere. Ca categorie, permere, pe care am aici. Coșerceul, da, tu. Da, aici coșerceul, iți-ți rogoli, ce în sami mimartule bis permeri. Acare sunt scuili permere, bis așualo de trulili. Gada hedui smihedui troce analizul a cateptum schuili permere, bi romlip sa scaut, magalitat mețhovele permere, bi an romlip sa scaut, ormus de ace meti sa coneli, an ax, ozdaț hectar ze meti, i sa risac mult activuri. Imitor mas ax gazdili modhovnile, ba gazdili unarceve, bi ase odcoate upro momartuianu baris upro meti. Am denat mas hvati pis consultația sa ciroba. Cueni gamuk ois mizani, am șem tvoași i oșe dare bit sașualoda, curile permerebi, romlepsat uprometat sa ciroba da tahmare ba consultația bis toasa. Vidre ședeke pse gada, vede trați ola zemnișnă lovania, vede ca cueni mi dacă kithot, cueni pact obrivat, nu erti structura hart, erti mi martule bit mușapt, grogor picrop, cueni sam sahuri rami martule bit și gamoi genepsam ertianoba. Și tău măcurile informație este cuvântuiz răz nișnău să sculeva. Cuvântuiz zălian cărbi aro, așa cum s-a curat am găsit comunicație informații de gazul gândos. Rada informații aș vrea blu trăgor cuvânti se vedam. Sam s-a curat bidaro, romel sope, romel municipalitate, romel cutres răcir de bășeile ba. Mici samușa bi mohna cir de bășeile ba. Arsile sople să dăs mescovelu bas mizde vedam. Informații de gazul gândos, la cine gândul dinare. Ikit că drogor gada vimas gada va misan martot, iș tehnica da agregate, ait cuatro mai presa pe tevs magar tăt mai scoi lobos, ec cir de baza da spalachi nu fac. Anu ucate si mușa obiștuș rezalien argia. Zalien s-a interesat ra, ce na colevam ra, aris rigid pirveli prioritate, imi modi ceta opro regionis mașt abitrom canvazo gata calbata de nana, da problema e anu. Când e băut, ce probleme de șef,
absolutorat ყველა საკითხი იქნა განხილული და უშოთ რომელ სოფელში რა როგორ შეიძლება საირიგაციო სისტემების მოგვარება. აქ ჩვენ ჩავრთეთ მუნიციპალიტეტით ასევე, რომელიც მაგალითად წლევანდელ ეტაპზე მაგალითად გამოკვეთილად შემიძლია ვთქვა, რომ ახალციხის გამგეობა და ახალციხის მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, ჩვენ შეპეს მელიორაციასთან ერთად აკეთებს ძალიან ბევრ საირიგაციო სისტემას და ეს ნელ-ნელა გვარდება. სხვათა შორის თავიდანვე უნდა აღმეღნიშნა, სოფლის მეურნეობა არის ერთ-ერთი ურთულესი დარგი იმ მხრივ, რომ უცეფა ვერაფერი კეთდება. ანუ აქ ჭირდება გარკვეული ეტაპი და წლები, რომელიც მოსავლიანობასაც დრო ჭირდება. კი, რა თქმა უნდა, შედეგის დანახვასაც დრო ჭირდება. ამიტომ ვირკვევთ სწორედ ამ პრობლემას, რომ ის შედეგი თუნდაც ერთი წლის შემდეგ, ორი წლის შემდეგ დავაყენოთ და იყოს სოფელში მოწესრიგებული საირიგაციო სისტემა. Аналогиურად ჩვენ შეიძლება ამ მოკლევაში გამოვარკვიოთ ისიც, რომ არის სოფლები, რომელიც მაგალითად პირველ ეტაპზე ეთხოვენ საირიგაციო სისტემას, მაგრამ არ არის წყლის დებეტი. ამდენად აქ მილიონის ხარჯვას ცოტა ყურადღებით მიდგომა ჭირდება, ამ მიმართულებით ხო ფული შეიძლება ვერ დაიხარჯოს, თუმცა მოსახლეობის ინფორმირება სწორედ აქეთკენ საჭირო, რომ ჯობია მათ პრიორიტეტი შეცვალონ და მეცხოველეობის განვითარებისაკენ გადაიტანონ ყურადღება. და ასევე ამ მიმართულებით იყოს ის, რომ თვითონ მოსახლეობის მოლოდინიც არ იყოს, კი. იცით რა, მოსახლეობა შენ გეუბნება შეხვედრების დროს, რომ აი მე მჭირდება საირიგაციო სისტემა, მაგრამ მათვე არ აქვთ ინფორმაცია, რომ მათ გარშემო არ შეიძლება იყოს გაკეთებული ნორმალური საირიგაციო სისტემა და წყალი იყოს დებეტი ნორმალური რაოდენობით. იმიტომ რომ არ არის რესურსი და არ აქვს ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, ამისი ინფორმაცია მიწოდება, ამას ჭირდება კომპეტენტური ადამიანები. ეხლა ჩვენ კი ვირკვევთ ინფორმაციას, რომ საირიგაციო სისტემის პრობლემა არის, მაგრამ სწორედ აქ ჭირდება უკვე კომპეტენტური ადამიანების ჩართვა, ვინც უკვე მოსახლეობას აუხსნის, რომ ჯობია შეცვალონ პრიორიტეტი. ანუ აქ უკვე საკონსულტაციო სამსახური ერთვება, რომ მეტნაკლებად ინფორმაცია მიეწოდოს, რომ რა არის პრიორიტეტული მათ სოფელში, რისი განვითარება შეიძლება. აი, ვიდრე თქვენი კონსულტანტების ჩართვაზე დაგისვამდე, შეკითხოს, როგორ თვითონ ერთ-ერთი რიგით შეიძლება მეორე პრიორიტეტი და პრობლემადაც დასახელდეს, არის ტექნიკის სიმწირე. ძალიან ბევრ სოფელში საუბრობენ იმაზე, რომ არ არის ტექნიკა, თუ არის მიდის გვიან და მცირე გაბარიტებიანი ტექნიკის ქონას ასახელებენ ერთ-ერთ პრობლემად. არის ხო ნამდვილად ესეც? აღინიშნა რიგ სოფლებში კი ტექნიკის არ ქონა. აქ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში უფრო ლაპარაკობენ არა ტექნიკის არ ქონაზე, აქ ლაპარაკობენ სიმწირეზე და უმეტეს შემთხვევაში მცირე გაბარიტიანი ტექნიკის, ანუ ამბობენ, რომ აი მაგალითად ის დიდი ტექნიკა უფრო მსხვილ ფერმერებს. აი ბატონ კახას ვკითხოთ, სწორედ ეს მისი კომპეტენცია. ბატონ კახა, რა, როგორც ვთქვით, 55 ერთეული ტრაქტორი ყავთ, რომელიც სახნავსათესად არის გამოსაყენებელი. რა, როგორ ანაწილებთ მოკლედ, ან ზოგადად მთლიანობაში რა რაოდენობის ტექნიკა ყავს დღეს შეფეს მექანიზატორს? მთლიანობაში ჩვენ სამცხეა ჯავახეთის რეგიონის მასშტაბით. კი, რეგიონის მასშტაბით არის 65 განწევი ტექნიკა, რომელიც ბარათებზე ხნავს და აქტიურად გამოიყენეთ მას წევანთქვეროში ეხეთ იმ საკითხს. თუ არის ისეთი ადგილები, ისეთი მიწები, სადაც უფრო მცირე გაბარიტიან სწოვლობენ, ამის შესაბამისად სახელმწიფომ ძალიან მიზერულ ფასებში ხელის მოტობლოკები დაურიგა ხალხს კოოპერატივებში, აქტიურად გამოიყენეს და მე ვიტყოდი, რომ ძალიან დიდი მოთხოვნილება გაჩნდა ხალხისა, რომ კიდე მეტი შემოვიდეს ესეთი მოტობლოკები და დარიგდეს ხალხში, იმიტომ რომ არის. ანუ ეს კარგად მიეშველა ფერმერებს, იქ სადაც ტრაქტორი ვერ ასწრებს მისვლას ან რაღაც ასეთია. იმ ასე რომ ვთქვათ, სიმწირე არის და ვთქვათ არ ყოფნის აგროვა და ყველასთვის ერთდროულად დგება ყველაფერი. ეს არის სწორედ, რომ ყველას ერთდროულად უნდა მოხნას დათესოს, ამით ასწრებენ. კი, ყველას უკეთებთ, თუნდაც ბარათი იყოს, თუნდაც მიხმარება იყოს სხვა აგრო ოპერაციებს, მაგრამ ერთდროულად რო დგება, ეს ორკვირიანი ვადა აქვს, უცებ დღეს არ გაკეთება, თქვა მეორე მესამე დღეს აუცილებლად კეთდება ეს საქმე ყოველთვის. როგორ რის მიხედვით ანაწილებთ? აი მაგალითად არის რომ დავშოთ ორი ან სამი ტრაქტორი მუდმივად დგას, დავშოთ ადიგენში დაახლოებით ამდენიმე ახალქალაქში
ეპარქიაში თუ როგორ ანაწილებთ ამ ტექნიკას უკვე? ახლა როგორ ხდება? მუნიციპალიტეტებში ყავს განაწილებული რა 10-12 ტრაქტორი ყველა მუნიციპალიტეტში და იმის მიხედვით რა სადოფრო მეტი დახმარება ჭირდებათ ხოლმე. ეხლა ჩვენ სამცხეში ეხლა ფაქტიურად უკვე იწურება საგაზაფხულო ხნები, ბარათების შესახებ საუბრობ და ეხლა არის უკვე ჯავახეთის ტერიტორიაზე არის აქტიურ ფაზაში. იმიტომ რომ ერთი თვის დაგვიანებით ხდება ჩვენ თავი ვიწყებთ ხნას ბარათებზე, იქ ჯერ კიდევ თოვლია ხოლმე, ხო, იქ ჯავახეთისკენ. ხდება ხოლმე ისეც ხოლმე, რომ დასავლეთში ვაშველებთ ხოლმე ტრაქტორებს ეს გაზაფხულზე, რადგან მოთხოვნა იმდენი არ არის გაზაფხულზე, როგორც შემდეგ. სადაც მეტია მოთხოვნა, იქ იგზავნებით. ანალოგიურად ჩვენი პიკი ახსოვს ხოლმე სამუშაო პიკი ახსოვს ხოლმე შემოდგომაზე, იმიტომ რომ სამცხე ჯავახეთში ისე ხდება, რომ მიწის 80-90%-ის დამუშავება მიწის ხდება შემოდგომით ხოლმე. ეს რა თქმა უნდა ჩვენი ტრაქტორების საკმარისი არ არის, როგორც ჩარშანო ხდა მაგალითად, ხდება ხოლმე მოშველება დასავლეთიდან ტრაქტორების. როცა ჩვენ როგორც ჩვენ ვეხმარები ზვარეგენებს, ისე გვეხმარებიან ისინიც, ხო? პიკი ახლა მაგათთან არის ამ სამუშაოს პიკი გაზაფხულობით დასავლეთში. და ჩვენთან არის ხოლმე შემოდგომით. მე როგორც შარშან მოხდა გადმოდის ტექნიკა ხელმძღვანელობასთან შეთანხმები და გვეშველები. უფრო მეტად რომელი ტიპის ტექნიკაზია, ასე ვთქვათ, პიკის დროს ხარი აი ხნაზე სახნავი ტექნიკის გადმოსროლა ხდება ხოლმე შარშანიყო 15 ერთეული და დიდი მოთხოვნა არის ხოლმე მარსოლის აღებთან კომბაინებთან დაკავშირებით. შარშან მაგალითად იყო 21 ჩვენი კომბაინების გადა რაც ახაციხის სერვისი და შემოვიდა კიდე სხვა რეგიონებიდან შემოვიდა და აღსანიშნავია ისიც რომ უფრო მეტი დაგჭირდება წელს რამე თუ დროულად რაზგულისხმობ და დროულად რომ მოხდა ამის იაღება მაგას ფაზა აქვს სადღაც 10-იანი 2-კვირიანი ხო შემდეგ ფუჭდება მოსავალი არა მარცვალის ცივა მიწაში მე ამ ფაზაში თუ ვერ მოუსწარი ამ კომბაინით აღება მარცვლეულის ხო ფაქტიურად ზარალდება გლეხი და ეს მარცვალი მიწაში ცივა და გამპირობებული იქიდან რომ შაშანდელი პერიოდი აქტიურად და დროულად დავიღეთ უკვე ფერმერმა მცირემ საშუალომ თუ მსხვილმა უფრო მეტი დაეცა. გაბედა მეტი დაეცა. რა თქმა უნდა მეტი დაეცა. და როგორ აპირებთ მოკლედ ამ საკუთად ამ დანაკლისის შევსებას მიმდინარე წელს რა მოლოდინი გაქვთ რომ უფრო მეტი იქნება მოსავალი და ტექნიკა მეტი დაგჭირდებათ. წელს რა გეგმა გაქვთ პატარა? გეგმა ისა გვაქვს ხარის კომუნიკაცია ჩვენ ხელმძღვანელობასთან ვატყობინებთ კომუნიკაცია ქალბატონ ანასთანაც არსებობს სხვა იმასთან საკონსულტაციო სამსახურებთან რეგიონების მასშტაბი ვიცით რომ რამდენი ჰექტარი არის თქვა ადიგენის რაიონში ახალციხის და ასე შემდეგ ჯავახეთისკენ. დიახ. ხდება შეტყობინება ამ ინფორმაციის და აქედან გამომდინარე ხელმძღვანელობა გვიწყობს ხელ ჩვენი რომ დროულად ჩამოვიდეს კახეთიდან, ქარელიდან. ანუ ფიქრობთ იმას რომ წელს უფრო მეტი რეგიონიდან მეტი ტექნიკა დაემატება თუ შესაძლებელია რომ ჩვენს რეგიონს სამინისტრომ უყიდოს კიდევ მეტი ტექნიკა. ამაზე თქვა საუბარი რომ რეგიონს დაემატოს. სრულიად საკმარისია. რაც მუდმივად ჩვენთან დარჩება. გასაგებია. თუ დაჭირდება სხვას მიახლოს. ეხლა ისეთი თემა არის რო დარჩეს გასაგებია კი მაგრამ კახეთში უფრო ადრე იწყება ამის მასშტაბური საღება ერთი თვე თვენახევრით ადრე იწყება იქ რომ თავდება ჩვენი ზონა ნახან ცივი ზონა არის ჩვენი მე რედგება ჩვენთან მაგის აღების მომენტი ანუ მოსწრებადია თუ დაგეგმა ამას გულისხმობთ ხო თქვენ იქიდან გამოთავისუფლებული ტექნიკა მე ჩამოდის აქ ახალციხეში ახალციხის რეგიონში და თლიან სამცხე ჯავახეთში და პრობლემა არავით არი არ არის. ამა განაპირობა წევა როგორ საუნიშნე იმისის რომ დროულად რო აიღო მცირე ფერმერმა ეს მოსავალი, ხო? აქედან განპირობებული რომ ხელი აღარ შეეშალა, უკვე უფრო მეტი გაბედა, უფრო მეტის დათესვა მოინდომა და სტატისტიკურადაც ვიცით რომ ჩვენ ხო უთესად კერძო სექტორიც არის უთესავს და ფაქტიურად ეხა 700 ჰექტარი თუ იყო შარშან დათესილი, ხო? ეხლა არის სადღაც 1000 ჰექტრამდე არ იყო დათესილი. სანამ ქალბატონ ანას კითხავ, ერთი შეკითხვაც მინდა დაგისვათ, მცირე გაბარიტების მქონე ტექნიკაზია კიდევ საუბარი ანუ ამ მიმართულებით რას ფიქრობთ რას გეგმავთ იმიტომ რომ როგორც ვთქვით ის დიდი ტექნიკა იმ ადგილებში მოსახნავად ვერ შედის სადაც არის ხშირად საჭირო რომ შევიდეს და რა იგეგმება ამ მიმართულებით ეგონოს აღნიშნე რომ აი ეს სახელმწიფო პროგრამით მოხდა ამ ხელის მოტობლოკების დარიგება ჩვენ რეგიონში განსაკუთრებით მე რამდენი არის რამდენი დარიგდა ჩვენთან 500-მდე დარიგდა 500-მდე და მოთხოვნილება არის ახლა მე რამდენადაც ვიცი რომ თუ იქნება კიდევ ამის საშუალება რომ დარიგდეს კიდევ და შეიძლება ანუ ისევ ამ მოტობლოკებით ფიქრობთ რომ შეავსოთ ეს ხო სადაც თქვა ჩვენი ტექნიკა ვერ შედის ეს ძლიერი ტექნიკა და დიდი ტექნიკა ვერ შედის ეს იყო
pisreba, rasa ce da, ძალიან რეალურია. Მცირე ტექნიკასთან დაკავშირებით ჩვენთან კიდე შემოდის განაცხადები იგივე მოტობლოკებთან, როგორც ამას არეგულირებს კოოპერატივების განვითარების სააგენტო და გარდა ამისა კიდევ წელს ასევე კოოპერატივების განვითარების სააგენტომ რახან დაინახა მთელ საქართველოს მასშტაბით სწორედ ამ მცირე მიწიანი ტექნიკის რაღაც მცირე რაოდენობა და მოწონება, რომ აი მაგალითად ეს მოტობლოკები იყო გადაცემული, ასევე დასვა და შეიმუშავა კითხვარი. კითხვარი არა, აქ იყო უფრო ესეთი Excel-ის ფაილი გაკეთებული, რითაც ჩვენ ვეხმიანებოდით კოოპერატივებს, რომ იგივე სუბსიდირების ფორმით, მაგალითად მათ აქვთ თუ არა შესაძლებლობა და უნდათ თუ არა, რომ სახელმწიფომ შეისყიდოს მათთვის 40 ცხენის ძალიანი, 50 ცხენის, ანუ შედარებით მცირე გაბარიტებიანი ტრაქტორი. სხვათაშორის მოთხოვნილება იყო ძალიან დიდი. Ანუ ფაქტიურად არ არსებობდა დღე, რომ ჩვენთან კოოპერატივი არ მოსულიყო და არ ჩაეწერა ეს, რომ რამდენად არის. Ამისი ეს წინადადება რა გროვდება, ასე ვთქვათ, ეს ინფორმაცია მუშავდება და ადრე თუ გვიან ამას განიხილავს კოოპერატივის განვითარების სააგენტო და იგივე მიმართულებით, როგორც მოხდა მოტობლოკების დარიგება და ამაში ფერმერების ესე ვთქვათ ხელშეწყობა, აი იგივე პროცესით დაიწყება ესე ვთქვათ მცირე გაბარიტიანი ტრაქტორების გადაცემა. გასაგებია. ისე კვლევას რომ დავუბრუნდეთ, ქალბატონენ, მეორე საკითხი იყო ის, რომ არ აქვთ ფერმერებს, მოდი უფრო ამ სიტყვას გამოვიყენებ, გლეხებს ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის საშუალება და მეორე მომენტია კიდევ ის, რომ ხშირ შემთხვევაში სიახლის მიღება უჭირთ ადგილზე. კვლევამ რა აჩვენა ამ მიმართულებით? აი კვლევამ სწორედ რატო ახსენე მე მცირე ფერმერები, იმიტომ რომ მცირე ფერმერებს მეტნაკლებად ესეთი გაზრდილი მოთხოვნილება არ აქვთ სიახლებისადმი, რატო იმას აკმაყოფილებს იმ 1 ჰექტარზე მიღებული მოსავალი, იმიტომ რომ ის მოიხმარს მხოლოდ და მხოლოდ შიდა მოხმარებისთვის, ანუ გასაღების ბაზარზე არ ფიქრობს. შიდა მოხმარებისათვის არის, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ მათ გაუჩინოთ ინტერესი, რომ მათ გაასაღონ, ანუ მეტი მოსავალი მიიღონ. მაგრამ იცით რა, ცოტა რთულია ფერმერებთან ესე ვთქვათ მუშაობა, არა იმიტომ რომ მათ არ უნდათ ჩვენი ინფორმაციის მიღება, არამედ მათ ჩანერგილი აქვთ ეს ტრადიციული მოყვანა, უნდათ რომ აი мама პაპამ ესე და მუშაობა, ამდენი წელი ასე მიკეთებია, თქვენ რა უნდა მასწავლოთ, ესე ვთქვათ. Მაგრამ ესე არ არის, იმიტომ რომ დაწყებული კლიმატური პირობებიდან, დამთავრებული თვითონ ტექნიკის, ნიადაგის მდგომარეობიდან გამომდინარე იცვლება ხო თანდათან ყველაფერი, ამდენად ტექნიკაც იცვლება თავისი ესე ვთქვათ ტექნოლოგიური პროცესებიდან გამომდინარე და ამისი სწავლა და ინფორმაციის მიწოდება რა თქმა უნდა ჭირდებათ. ასევე არის საკითხები, როცა მცირე ფერმერი არ ფიქრობს მაგალითად გაერთიანებას, ანუ მიწების ესე ვთქვათ გაფართოებას ამ ხრივ, იმიტომ რომ ცოტა უჭირთ ზოგადად ერთმანეთში გაერთიანება და ასე ვთქვათ ერთიანი ხარჯის გაწევა. ეხლა ჩვენ ამაშიც კონსულტაციას ვაძლევ, რომ იცი, როცა ხარჯს გაწევს ერთი ფერმერი, ეს არის გაცილებით ესე ვთქვათ ძვირი, ვიდრე როცა ხუთი ადამიანია და იგივე როცა მოსავალია მეტი რაოდენობით, რა თქმა უნდა გასაღების ბაზარი არის მეტი. კონსულტაციების თვალსაზრისით ჩვენ როცა დავინახეთ, რომ ფერმერებს ყოველთვის ვამბობთ, იცით და აქ სადაო საკითხები ჩდება, რომ აი ნებისმიერ ფერმერს აქვს მაგალითად ტელეფონი, რომელთან შეუძლია ინფორმაციის მიღება, დაუშვათ ინტერნეტში, ესე ნამდვილად არ არის. ხშირ შემთხვევაში ჩვენმა კვლევამ გვიჩვენა, რომ მათ უფრო ურჩევნიათ მაგალითად სატელეფონო, ანუ SMS შეტყობინებები მიიღონ. ეს დაფიქსირდა, იმიტომ რომ და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ აი SMS-ით შევატყობინოთ, არა ინტერნეტით, არამედ SMS-ით. ამას უფრო იოლად იღებენ და კოოპერატივების უმრავლესობამაც ეს გვითხრა, რომ აი SMS-ით როცა მოგდის ინფორმაცია, დაუშვათ გამოცხადებული პროგრამის შესახებ, სახელმწიფო პროგრამებზე ლაპარაკი. იგივე
Ara sam tavrobo proiecte bise sahib, am indis bise sahib, scoata joristro, gare muzeu nu li sa agento, oval tu izguat sa discun informacije, sta ușot musavot neli, am indis bise sahib, a iese ti informacije, dava de bise sahib, cam ul indoro mat ucevietro, SNS chat pobine bebe miro, indoro rik soplepsi, da umete soplepsi, ki aris e sa șoale bada ahal gaz de bireben, da ușot internet și ședii, dar avat informacije, Fermele bizumete sunt națiuni arabe, să știți să-ți le blubăru. Mă sac supravot telefonii de orice. Mie se mesit mie. Vă rog, dacă cu internet ai un consultant, abirom să ce auzit, mă gândesc, mitis analizis, ce s-a hăb auxnat, rogor ca aceton mitis analizis, sad cea baronez, șemdec, rogor gamușa, onis mitis arati, pisa sucășeit, anu da, se șemdec, da, se șemdec. Am imartule bitrahte, pat cu un consultant. Mă gândesc, e flac, e baton, rog să am țire fermele, gadați, uite, sunt cadrul la garcoli cultura, nu date sosesic nevasimin, de cartofili, lobby. Achtin scholul mitis analiz gaketeba, ce tan servisen si arse usasuti laboratoriu. Aketebe, nak realurat aris aktiurat martvianoba. Ki ratkvamoda, aris martvianoba. Gaizarda skotashu. Gaizarda. Antundats bodits odan temas gadaokhe, ikidan gamomdinare ro მცირე ფერმა თქვა ერთნაკვეთზე ნორმალურად მოიყვანა ნაკვეთი და მეორე წუთში ჭირდება რომ გააფართოვოს ეს არეალი და ყიდულოს მეზობლის მიწას ან სოფლის მეორე ბოლოში მიწას ის აუცილებლად იღებს ამ მიწის ის რომ გაიგოს ეს მიწა ვარგისიანია თუ არა ჩვენთან ლაბორატორია და შემდეგ იღებს გადაწყვეტილებას იყიდოს თუ არა თუ მცირე მიწა არის ეს შირია ასეთი შემთხვევები ბატონო ძალიან შირი არის გააფართოვოს თავისი არეალი და ჩვენთან ხდება ხოლმე ანალიზის გაკეთება ხდება მჟავიანობის გამოკვლევა კალიუმის ფოსფორის მარილის რა ჯდება ეს პროცედურა ახლა 50 ლარი 50 ლარი კი ცხა ის არის პრეპარატი არის სითხია რისიმითაც ეს იზომება ეს ის ანუ ამიმართულებით თქვენთან ასე ვთქვათ ატყობთ რომ უფრო მეტად აქტიურები არიან კიდე შემდეგ ეს მცირე ფერმერი რა თქმა უნდა ატყობინებს ჩვენ იმ საკონსულტაციოს ლაბორატორიასო ჭირდება კულტურა მოიყვანოს მაგალითად კარტოფილი და იმის მიხედვით იქ უკვე ციფრები წერება ფოსფორის შემადგენლობის კალიუმის შემადგენლობის და კონსტატაცია ეწევა რომ თქვა რამდენი უნდა დაამატოს ან საკმარისია თუ არა ის გაჯერებული მიწაში უკვე კალიუმი და ფშირება უკვე ნორმალური იყოს რომ გამოსადეგი დასათესად კარტოფილისა თუ ნაკლებობას განიცდის ნიადაგი აუცილებლად კონსტატაცია ეწევა რომ უნდა დაამატოს კალიუმი ფოსფორი და მოიყვანოს მოსავალი რომ Problema აღარ შეექმნეს. Sunt წერი მიწა არ გამოვიდეს. Კი ბატონო, თუმცა ის ძალიან კარგია რომ გაიზარდა ფერმერების მომართულება და ასე ვთქვათ, იმ სერვის რაც თქვენ გაქვთ იყენებენ თუნდაც იგივე თქვენი კონსულტანტების სახმარებით. Ეს ჩვენ პრინციპში ბატონ კახასთან და იგივე ჩვენ ლაბორატორიაში, რომელიც არის ახალციხეში, უფრო ესეთი ფართო ანალიზი კეთდება. ჩვენთან არის სამ ელემენტზე მხოლოდ ანალიზი, რაც არის უფასო. Ეხა შეიძლება აქ სადავო ის გაჩნდეს რომ აი მაგალითად არ ვაჩვევთ ფერმერს რომ ესე ვთქვათ გადაიხადოს ის მაგრამ მომსახურების საფასური და არის ეს პირველადი უფასო გამოკლევით ჩვენ ვაჩვევთ ფერმერებს რომ იცი შეიძლება ეს არის საჭირო იმიტომ რომ მოსავალი მიიღო და ამიტომ იყო ამის ხელშეწყობა რომ მოდი დავიწყოთ სამ ელემენტზე იმიტომ რომ ეს არც ისე ძვირიჯდებოდა და იყო დონორი ორგანიზაციები რომელმაც გადმოსცა სამინისტროს ეს ტესტერები და ამდენად ეს არა იმიტომ რომ მხოლოდ უფასოა, არა იმიტომ რომ მომართვიანობა გაიზარდოს, ანუ მიხვდეს ფერმერი, რომ ჯობია მან ჩაატაროს ანალიზი და გააკეთოს. ხო, კი, მიწის ყიდვის დროს ყველა აკეთოს. ვიდრე ისე გააკეთოს. ყველა აკეთოს მიწის ყიდვის დროს, რომ გაიგოს. ანუ ეს მცირე ფერმერებიც, ხო? მცირეს და თუნდაც ხვილი ფერმერებიც. ის არ მიგვირს ახლა. ხო, არა, ის ხო დაინტერესებულია, რამდენად მცირეა თუ ნაყოფიერია მიწა. ეს კულტურა სხვათაშორის ხილ ფერმერებშიც არის ყო, იმიტომ რომ ეხსობება ბატონ კახას რომ რამოდენიმე წლის განმავლობაში ხა ეს კულტურა რო აი ესე მოსულიყო ვინმე ანალიზი ჩაეტარებინა და ეს არისო ადრე და ეხლა უკვე მსხვილის და წვრილის რატომღაც მონდომებულია, იმიტომ რომ ესეც კონსულტაციის შედეგია, იმიტომ რომ იმან იცის რომ აი ეს კალიუმი უნდა დაუმატოს, იმიტომ რომ ჩვენთან ხო ეს ტრადიციულად ხდება, რომ მაიზდამაიც უნდა დაამატო ყოველგვარი სასუქი, ყველაფერი უნდა შეიტანო და აი ამ გადამატებული ხანდახან
ხან ბევრი რამეც არ ვარგა და რა თქმა უნდა შეიძლება შემთხვევაში ხარჯიც არის და გამიგია რომ პირიქით იცი რომ ის უნდა შეიტანოს და შეაქვს იმდენი რომ პირიქით ვნებს ნიადაგსაც და მოსავალსაც შემდეგში შემდგომ ეტაპზე უკვე ცოტა მეტად ბინძურდება ნიადაგი და ამდენად მოსავლიანობაზეც მე მოქმედებს რა თქმა უნდა თავისთავად კიდევ ერთი რაც გამოიკვეთა პრობლემა როგორც ვთქვით არის ვეტერინარია ახალოდან ანა ამ მიმართულებით საკმაოდ ბევრი სოფელი იყო ჩამონათვალში სადაც რიგით პირველ პრობლემათ ასახელებდნენ რას გეგმავთ ანუ როგორ ფიქრობთ ამ მიმართულებით როგორ შეიძლება ეცით რა პრობლემებზე სამართლო კოორდინაციას აკეთებს სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან ძირითადად ეს არის მათი მიმართულება და სწორედ პრობლემიდან გამომდინარე თქვენ იცით რომ დაემატა ბრუცელოზე აცრები მაგალითად სახელმწიფომ დაამატა ეს აცრები მაგრამ ხა მე არა ვარ თლად კომპეტენტური ესე ვთქვათ ვეტერინარიაში და ასევე ეკუთვნის ეს სურსათის ეროვნულ სააგენტოს მაგრამ მე ვიცი რომ აქ მიღმარჩება და სოფლები სწორედ ასახელებდნენ აი ამ პრევენციულ ღონისძიებებს ანუ მიღმა სახელმწიფოს აცრების მიღმა დარჩენილ დაავადებებს აი აქ კარგად შეიძლება ჩაერთოთ თქვენი კონსულტანტები რომ შეიძლება ჩაერთვები და არა მარტო დასახელდა ის რომ აუცილებელია მცირე ვეტ პუნქტების და არსება თითო თემში მაინც. ეხლა ნახეთ აქ დგება ორი პრობლემა. ერთი ის რომ შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ ვეტ პუნქტები ან სურსათის ეროვნულ სააგენტომ ან იგივე ჩვენ მაგალითები მოვიყვანეთ მაგალითად ადიგენის მუნიციპალიტეტში ქონდა ესეთი წინადადება რომ ბარალეთ იმაში რა ქვია ერთ-ერთ სოფელში ესე ვთქვათ ვარხანში შეიქმნას მაგალითად ვეტ პუნქტი სადაც მომართვიანობა იქნება ანუ ეს იქნება კერძო ან საჯარო სამართლის იურიდიული პირი რომელიც მიებმევა კადრები რამდენად ყავს ქალბატონებმა ეს პრობლემა არის პრობლემა რეგიონში და მე მგონი მარტო რეგიონში არა მთელ ქვეყანაში პრობლემა საქართველოში არის ზოგადად სოფლის მეურნეობის ესე თქვა დარგობრივი სპეციალისტების სიმწირე აქ უკვე ერთვება რა თქმა უნდა განათლების სამინისტრო და იგივე პროფესიული გადამზადების კოლეჯები რომლებიც უშუალოდ ამ სპეციალობებში ახდენენ გადამზადებას სხვათაშორის ჩვენი საკონსულტაციო სამსახურები ამასაც ვატარებთ ხოლმე და ურჩევთ ესე ვთქვათ ახალგაზრდებს სოფლებში რომ აი არსებობს და კარგი იქნება თუ არ მიმართულებით მიიღებ განათლებას რა თქმა უნდა აი არის ჩვენთან პროფესიული კოლეჯი და მოდი იქნებ ვეტერინარის კურსი გაიაროთ იქნებ აგრონომის კურსი ამის კონსულტაციასაც წევთ ხოლმე კი ანუ ბაზარზე მოთხოვნილება არის ამ ნამდვილად ვიდრე გადაცემას ამოვწურავთ და ბოლოში კითხებს დაგისვამდეთ მაგრამ და მინდა გკითხოთ მცირემიწიან ფერმერთა დახმარების პროგრამის ფარგლებში 4 წლის განმავლობაში დაახლოებით 238 მილიონი ლარი დაიხარჯა ბატონო ხახა მიუხედავად ამ ხელათანხის გახარჯვისა მაინც გრჩება ძალიან ძირეული პრობლემები ირიგაცია ვეტერინარია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამ გადასახედიდან ვიცით რომ მოიხნა ათასობით ჰექტარი ფართობი გაიზარდა ანუ დამუშავებული მიწების რაოდენობა ეს ძალიან კარგია მისასალმებელია ბევრი გლეხი დაუბრუნდა მიწას მაგრამ მაინც არ შემიძლია რო არ გკითხოთ. როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორად და გონივრულად გაიცა ეს სუბსიდია? მე ვიტყოდე, ახლა თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ აი როგორც კი დაიშალა ის საბჭოთა კავშირი, იქიდან მოყოლებული გაჭირვება დაემთხვა მან და ბევრი მიწა იყო დაუმუშავებელი. მე ვთვლი 25-30 წლის წინანდელი დროინდელი მიწებს ახლა ვაკეთებთ. ახლა ამ ხნის განმავლობაში დაუმუშავებელი დაახლოებით რა ფართობი დამუშავდა რეგიონში? დიდი რაოდენობა იყო გაკორდებული ფართობები, რომელსაც აი მცირე ფერმერი ვეღარ ამუშავებდა და ამ პროგრამამ ჩემი თვალსაზრისით ხო ძალიან დიდი სტიმული მისცა იმ მცირე ფერმერს იმ გლეხსო დაემუშავებინა ეს მოიყვანა იქ სიმინდი, ლობი იქნებოდა, კარტოფილი იქნებოდა. აქ ძალიან კარგი ახლა კომუნიკაცია ჩვენ რაიონის გამგეობასთანაც გამაჩნია და ამასთანაც შეხვედრაზე მითხეს, რომ ეს მელიორაციის სისტემა იგეგმება, არის ჩასმული მაგალითად კლდეცნისის ფართობი, რომელიც 350 ჰექტარს მოიცავს, ეს ფაქტიურად ორ სოფელს ასარწყავიანებს და ძალიან კარგი იქნებოდა. ამ ბარათებიდან გამომდინარე, რომ ეს მიწები რომ მოიხნა, ფაქტიურად რეაბილიტაციას რომ მოხდება ირიგაციის, ხო, ამ გასარწყავიანების თავისთავად მეტი სტიმული მიეცა გლეხსაც, რომ მიცას არ უყუროს, იწვიმებს თუ არ იწვიმებს. ფაქტიურად უკვე მელიორაციის პრობლემაც ამოწურული გახდება, რა თქმა უნდა, და ის ნაკვეთი მოერწყება და ფაქტიურად მოსავალს მიიღებს და შემოსავალს მიიღებს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან გონივრულად გახარჯული თანხა იყო თქვენ ფიქრობთ?
Amis da mușeaua, ba tavista va gargul, harjit tânări da găvșire, ba da uțchitulis gândmalu băși, ro beneficiars, sășoale ba sazle ro an moxnas tavisina cueti an igive cula gamoi genos da magaziași aigos, pesticidi ikne ba sasuki tu Tesla ikne ba tu. Ценერთა დაცვის საშუალებები არ შემასაც აძლევს ფერმერს, ხო? ის გონიული. Ვიღ თუ ძალიან ბევრი ფერმერი არ ცდილობს განვითარდეს, არ ცდილობს რომ თუ დღეს აქვს 10000 წელს აქვს 10000 ერთი მიასედი მომავალო სახელმწიფო ეხმარება, გაზარდოს ფართობი, გაზარდოს მოსავლიანობა. ამ ასეთ შემთხვევაში ასეთ რო სუბსიდიის მიცემას სახელმწიფოსთვის აქვს აზრი, ბატონო კახა, როგორ ფიქრობთ თქვენ? Მე ვიტყოდი რომ ისეთი არავინ არ არსებობს, ვისაც ეს არ გამოუყენებია. Შეიძლება დიდ ფართობზე არ თესავდეს ცივი ფერმერი, მაგრამ იქ სადაც თქვა ბოსტანი აქვს და რაღაც იმ სასუქს ის ქულა რო ერიცხება, ხო, ის გამოტანილი აქვს სასუქს აგრეს სცენარისტეს შეიხდის, ანუ სულა ფაქტიურად ისეთი მომენტია, რომ კაპოფილი უნდა მე ესე ვთვლი რა, რომ თქვენ რას ფიქრობთ ქალბატონენა, როგორ ფიქრობთ? Რა არის? Მე ვფიქრობ, რომ არა ესეთი სუბსიდირება პირველივე ეტაპზე, ხო, ფაქტიურად იგივე მდგომარეობა შეიძლება ყოფილიყო და იგივე მოუხნელი მიწები და კახა მოხდა დარჩენილი. Მე მესმის, რომ ძალიან ბევრი პოლემიკა არსებობს, რომ აი ჯობდა ამ თანხით დაუშვათ საირიგაციო სისტემების რეაბილიტაცია. Მოდი ახალციხეში ჩვენთან არასამთავრობო სექტორის კი ბატონო, რომ აი ჯობდა რომ ეს თანხა და მოხმარებოდა, მესმის რომ შეიძლება თანხის გახარჯვა მოხდეს უფრო ეფექტურად, მაგრამ მოდი დავსვათ საკითხი. საირიგაციო სისტემის გაკეთების შემთხვევაში, ხო, ლოგიკურად რომ გავყვეთ, რა მიწა უნდა გაესარწყავებინათ, რომელიც იყო 20 წლის გაკორდებული და რომლის დამუშავებასაც კიდე 10 წელი ვერ შეძლებდა ფერმერი, იმიტომ რომ მოდი აღვნიშნოთ, რომ ეს გარდა სოფლის მეურნეობის განვითარების არის კიდე სოციალური პაკეტი, ხო, ამ შემთხვევაში, რომელიც ეხმარება სწორედ ამ მიწების დამუშავებაში. ამიტომ ეს მიმდინარეობდა ლოგიკურად. შეიძლება კი ბატონო, არის აქ რაღაცა მიდგომარო საირიგაციო სისტემაში რაღაცა, მაგრამ იგივე როცა ადამიანს უწევ კონსულტაციას, რომ მოსავლიანობა გაზარდოს, ხო, ბარათს ჩარიცხული ეს იგივე ქულა მას აძლევს საშუალებას, რომ მივიდეს ამ მაღაზიაში და მიხვდეს რა სასუქი ჭირდება, როგორი დამუშავება ჭირდება და ასე შემდეგ. Ანუ ის თავისთავად ცნობიერებას იმაღლებს უკვე, რომ გამოითხოვოს. Თუმცა ხარვეზები იყო იმ შემთხვევაში, როცა პირველადად დაიწყო ეს, როცა დადგა და ფერმერმა შეიძინა, მაგალითად ამაზე ბევრი კვლევა ჩატარდა, რომ ფერმერმა შეიძინა მაგალითად სახერხი იქ რაღაც. Კი, ამაზე იყო და ადამიანები დააკავეს კიდეც მასში გასაფრთხილებაში ეს პირველ ეტაპზე, როცა დაიწყო. Რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის აი სწორედ ეს გამოკვლევებიც ამაში გვჭირდება, რომ როცა რამე პროგრამა მიმდინარეობს, ეს არ შეიძლება ყოველთვის 100% ფული დაიხარჯოს სწორად. Რა თქმა უნდა. ეს იქნება თვითმმართველობიდან, სახელმწიფო ბიუჯეტიდან თუ ორგანიზაციებიც ყოველას აკეთებენ, არა? ხარჯავენ პროექტს და მერე აკეთებენ კვლევას, ანუ შესწავლას ინდიკატორების მიხედვით, რა მიმუშავა კარგად და რა არ იმუშავა. ამიტომ ახლა ბატონი კახა დამეთანხმება იგივე ბარათებზე ჩვენც მოგდის კითხვები და უშოთ რა შეიძლება დახვეწილიყო, როგორი მიდგომები უკეთესი ყოფილიყო, ასე არა ბატონი კახა? Ანუ კი რაღაცა ჩანაცვლებები ხდებოდა ამასობაში. ყველაფერზე ახლა ყველა საბოს და ყველა იმას ნათელ მაგალითს და იმას დევს სტატისტიკას, სტატისტიკურად ახლა ჩვენ რასაც უყუროთ ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში ამ ბარათების თემამ ისეთი რამე გააკეთა, რომ გაორმაგა და გაასამაგა მოხრული მიწის ფართობები. გაუტოლდა კი არა, კიდეც გაუსტრო, აი თქვათ იმ წეღა როგორც აღნიშნეს საბჭოთა კავშირის დროინდელს, მაშინ ისეთი თემა იყო, რომ მოუხნა მიწებზე თავმჯდომარეს ხსნიდნენ ხოლმე, ხო, სამსახური და რატომ მოუხნავით? გეგმა იყო შესრულებული და ეხლა სტატისტიკურად რაცა კერძოდ მაგალითად ახალციხეში, ხო, ესეთი რამე შაშანო კი 5500 ჰექტარი იყო უკვე მოხრული, ეს სტატისტიკა 30 წლის განმავლობაში არ მოხდა რა, რაც ისე. Ეს 2017 წლიდან, ანუ მომავალი წლიდან ეს პროგრამა როგორც ამ დროისთვის არის გაცხადებული, აღარ განხორციელდება, ასე ვთქვათ, რაღაცა გარკვეული თანხა სახელმწიფოს როგორ ავთქვა დაეზოგება. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ის პრობლემები, რაც აი ამ კითხვარებიდან გამოიკვეთა, იგივე ირიგაცია, ვეტერინარია, აი რაღაცა რიგით პირველი რაც არის, აი ამ პრობლემების მოგვარებას რა ფორმით ხედავთ თქვენ? ბატონო, კახა ბოლოში ეს ბარათები შეიძლება ბარათები გაჩერდეს, ვთქვათ, მე არ შეიძლება გაგზავნდეს კიდეს, მაგრამ
სახელმწიფო ყოველთვის აქტიურად მოეხმარება და დაეხმარება იმ ცირე ფერმებს. Შეიძლება სხვა მიდგომით, სხვა კუთხით, შეიძლება იყოს ეს ამ ლიზინგის წესით მიცემა გლეხისთვის ბენეფიცია. ტრაქტორი იქნება, აგრეგატი იქნება. ეს ამით ხوار დამთავრდება ყველაფერი, ხო? ირიგაციის განვითარება, კიდევ მეტი გასარწყავენი მოხდება. ასე რომ ის ცირე ფერმერი, ხო, სახელმწიფოსგან ყოველთვის მიიღებს. Ისეთ გარკვეულ, ისეთ შეღავათი იქნება თუ დახმარება იქნება თუ ისო, მან აწარმოოს და დაამუშავოს ის მიწა და ყველა. მადლობა. მე თვითონ ყველაფერი არ დამთავრდება. მადლობა. ქალბატონებო, ბოლო შეკითხვამდე დაგისვათ, თქვენ რა ფორმით ხედავთ გამოსავალს? Ai am probleme bise măcoare, băși zâli în măcule trebuie pas foarte pentru că nu gata să mișcă tici. Oh, ese ucep camuzoas, ce da zâneli iar eu pasu hot magram, acu și mili aut caro zogadat, țin credau trom, pakti urat, xteba damușa ebat, ina da de bise, ucu romeli prioritatul îmi martule bise, avides igive regionis ganvitare ba, anu cai dos meti tân xamagel tad metxovele bise ganvitare ba, și da aset xteba, ro tu es job. Biaro gadait anos mem scenariobashi. Amito ak nakhet qoltvis kis kitkva ismeva ro ai magalitat amdeni karkhana sheileba gaixnas ragatsa mtsire gadamamushavebeli, magram akvetgeba sakitkhi pirveladi produktis tsarmoebaze. Kho amito amati khelshetsqobats ari saciro da mem fikrob ro soret am mimartulebit ogond ramodenime kvanzi unda gaketdes rom dargobrivat ertmanets gadaejaqvos magalitat ki es dargo privat moxtes anu pirveladis tsarmoeba da gazdamusavlianobis igive sasatsqobe meurneobebis da mere ukve tsarmoebis gapartoeba da ratkma unda rats kide qolaze eset fermerisatvis khelshesakheb sakitkhat khteba es marketingis khelshetsqob გასაგებია. აი ფერმერის ცოდნაც უნდა გაიზარდოს. თავისთავად ბუნებრივია. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. Მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს მიერ ჩატარებული კვლევის შესახებ, სოფლის მეურნეობაში არსებული პრობლემების შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს უფროსი ნანა ზუბაშვილი და ასევე შეფეს მექანიზატორის ახალციხის სერვის ცენტრის მმართველი კახა ჩინჩალაძე. Კიდევ ერთხელ მადლობა. Მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.